მოგესალმებით, მოგესალმებით მეგობრებო. დღეს თქვენთან ერთად ვართ უტრადიციულესად, სტანდარტულესად. მე ნიკოლოზი და ლევანი და დღეს ჩვენ გვყავს ერთი განსაკუთრებული სტუმარი, უნიჭიერესი ძმასვენაცვალი კაცი, ნუ პირველ რიგში ძალიან ძალიან ნიჭიერი მსახიობი და მეორე რიგში უკვე ძალიან მაგარი იუთუბერი რა. გიორგი ვარდოსანიძე. მითომ არ მინახავს და რა. ო რა, ანუ სალამი ძმებო. ეგრევე გადაგებაზე შემოვიდა რა. როგორი განწყობით ხარ, გიო? ვიმიცი რომ გამანადგურებთ. ზუსტად ვიცი. იმედა დამითრი ეს რომ დამჩაგრონ. სვეჩი აი მოვედი. ვიცი რომ დამჩაგრავენ, მაგრამ შორი კარნებდება არასოდეს, მა. გული დავიხარჯები. რა გამოვარდით? ახლა წარმატებები. მოკლედ. დავაი. წარმატებები ბიჭებს. ეხლა მოგემზადებით უცებ და დავიწყებ ჩვენს ჩელენჯებს. მეგობრებო, პირველი ჩელენჯი ტრადიციულად როგორც ყოველთვის არის კროსბარი, მაგრამ ისევ განახლებული კროსბარი გვექნება დღესაც როგორც იყო ეს სლენდერასთან. უფრო სანახაობრივი. ხო და არც იწელება რა დროში ასე რომ. და უფრო სტრაფია ექშენია. ხუთი დარტყა ყველას, ხუთი ბურთი დევს და გიო ნახოთ რა სიზმრს. ზაკ. ეს პროსტა რო ოხერს. არა არა გიო ეს ამოიჭრება მაინც. აზარიანა ძმა. ნელ-ნელა უკან მაღლა-მაღლა მიდის, ნელ-ნელა მიდის. მე ახლოს მივა. გიო ბოლოს გა. კაი, მეხუთე უეჭველი იქნება, მართლა. ბოლოს გა. ოო, აი ეგარი, ბიჭო, აი. კაი, ნელ-ნელა მიდიოდა მაღლა-მაღლა რა. აბა ბოლო გიო, ბოლოს უეჭველი. ნუ არაუშვს. დას თავარია, გიო მე დაარკა. ერთი ხო გავა. ერთი გავარდა. ცეკა ნამბობ და არ შევრცხვი, არ შევრცხვი, ერთი მაინც გავარდა. და ერთი გავარდა. პრესტიჟის გარდა იყო ეს. მისია შესრულებული. აჰა. კაცო ნიკოლოზი ვერ არის ხო? რა? მე საერთოდ ვერ არის. ბარაზი ბიჭო. ბიჭო, ეხა ძალიან მაგარი წრეხია ჩვენ. რა ერთი უნდა გავარდა, ბიჭო, თუ გიო ბიჭო. ოო! აი ეს. ოდნავ ქვევით ნიკ. დავაი 2-დან 2 ძმა. 2-დან 2, აი 2-დან 2 უნდა გავარდა. გოლო! ეს ის პარტია, ხო იცი, ნავიჩკამ ვიზიოთ გამიმართვა. ლევანი ვერ გაარტყავს ვერც ერთს. დავაი ნო. აი! ეგ ჩემი თემაა. სამი და ლევა ფეხი მოყდეს შე ფეხი. საღონ ლევანს ძმა არ ვიცი. ბრავო, ბრავო. ლევანი ხოძე, ლევანს ვეღარ ვცნობა ბოლო ორი ვიდეოში. მე ჩავარდა. რაღაცა სვავს. მე ვერ გავარდა. მე ერთ-ერთი შევა გავარდა. დავაი. არიხარ. ე, დაფუშ. ის დაფუშული იყო, მე ვიყო ფარჩაკი ძმაო. არ მინდა ძმაო. მეგობრებო, ჩვენი ძმასვენაცვალე სპონსორი ტაბისა ენერგეტიკული სასმელი, რომლის შეძენაც შეგიძლიათ ნიკორასა და ლიბრეს მაღაზიათა ქსელში. დაგიმოჩნდეთ. ეხლა კი გადავიდეთ ჩელენჯს. მეგობრებო, ჩვენი რიგით მეორე ჩელენჯი. ესე იგი რა ხდება რა? კუთხურის ნიშნულიდან უწვდით დამრტყმელს, ანუ ჩვენ შემთხვევაში პირველი გიოა. ხუთი ჩაწოდება მეგობრებო, გიომ უნდა დაამუშავოს ბურთი, გაიგდოს და დაუტყას ნიკოლოს. მოკლედ, ამ ხუთიდან ვინც ყველაზე მეტ შეაგდებს, გამარჯვებულიც ის არის. ცოტა გავიდა. ახლა შემოხედავთ. ეტარას! ეუ, ეუ. ეუ, ეუ. დაღუპული, დაღუპული. უი, უი, უი. მაინდა, მაინდა, დაფლასი წმინდა. არა და მიღება რა ლამაზი იყო. აბსოლუტებოდი, იცი? მეთქი ეხა ესე ხომ მიიღე რა და მეთქი მაკრატელას გაუშვებს მეთქი, მარა. არა, არა. მარა კარგად მიიღე. გიო, მიღება სასწაული ძმა, მართლა კაი. მავარ, მენა ბრმავარ. ბიჭო, მიიღებ რა?
Მიღებაში 10-იანი. აგავაკეთე. ხუთივე მიიღო კარგად, ხო? მინუს 3. ხუთივე მიიღო კარგად. ხა ლევანი ჯერია მეგობრებო, მე არ ვიცი ამდენად დავარტყავ კარში. ოი! და! ვა! ლევან არ დაუშვა, ხვევით არ დაუშვა ისინი. აპ! ო, სამ, რა პროექცია? არა რა მეგობრებო, სულათაში მასალა. ლევანიაზე არავი, ნახი რასაც ბიჭო. ოპ! მარჯვენა ვერა. რას არ ვიცოდი. მე გაიგდი ლევან, ეს კაპ შეიძლება. დადებული. ამოვიდი. ამოვიდი. აი ნახე. ოპ! მოძრო. რაღაცა. რაღაცა. ამინდი მაგნიტური ის არის. ეგი რაცა გიო, ხო? მაგნიტური ღრუბლები. სამო რა გამოვიდა, ქატაუგდი ფეთი, მაგრამ ვერ მოვასწარია. მოკლედ მეგობრებო, არ ვიცი ხარ ამდენად დავარტყავ კარში, მაგრამ მივიღებ მაინც რა. წავივარჯიშებ მაინც. ხო ზო. ვიჩეხილი. დარტყმას ვერ შეკვიდები, შეიძლება ცოტა ნაპატიე იყო თუ შემოვიდე. ხო ზო. მოკლედ ნახოთ მეგობრებო რა გამოვა, არ ვიცი რა გამოვა. ეგა ვაიმე! აი, აუ, ეს რაა? ეგა. ისა და ეს შეიძლება სუპერ ზებო მაქვს რა. უნდა გამოვაცხადო, საგანგებო განცხადებას ვაკეთებ რა. მეორე ჩელენჯი. მასვენაცვალე გიო მოიგო რა. რანაირ? ყოაზე ხარ რა. გოლი რო გაიტანე? გოლი რო გაიტანე? აა, მართლა? არ ციცოდა მეგობრებო. ანუ ეხეს ვარც მეთქვა დამომეჭრა, ვერ მიხდებოდა რა გიო, მაგრამ ყოაზე ხარ. ჩვენია მაინც რა, ჩვენი ზვასვენაცვალეა მაინც. მოკლედ ყოჩა გიოს. მართლა მიღებები იყო 10-დან 10. დარტყმაზე კაი არ ფსალვაბო, მაგრამ მიღება კარგი იყო, ძმაო, ვერ დაუკარგავ რა. მოკლედ აა ჩემ იმას რა შეეხება პარტიას, პარტია დავარ. რა ჩემ ოშე არ არა შევაგდე ის არიწლებაც მაიმუნობა იყო რაღაც უბრალოდ რო არ დაკარგულიყო ჩემი მონაწილეობა ჩელენჯში უბრალოდ ძილობის გამო მივიღე მონაწილეობა იმიტომ რომ მართლა მაგათ კი ამეგობრებო ფეხი აი სასწაულად ხდება მაგრამ არა უშვებს მეორე ჩელენჯის გამარჯვებული არის გიო მიიღოსო გიო საღო გიო საღო ეხლა გადავალ ჩვენს ბოლო ჩელენჯზე მესამე ჩელენჯზე და ვნახოთ უკვე აი მესამეში რა მოხდება რა მეგობრებო ჩვენი მესამე ჩელენჯი არის გრეხებული, ანუ ფეხის ტენისი, ესე დავაქოთ. და წესები არის სტანდარტული, მოკლედ რა. თითო გუნდს გვაქვს სამი შეხება, შეგვიძლია ჩვენ შევახოთ სამივე, ანუ 1, 2 და მესამე უკვე გადაგდება უნდა იყოს რა. ან შეგვიძლია ერთმანეთს პასები მივცეთ და ნუ მე მესამე უკვე გადავალ. ეგრევე შეხოდი დარტყმა? ეგრევე შეგვიძლია რა თქმა უნდა. ხო, ჩატოდების. ნათავშმა უცნაურია. ჩატოდ ჩატოდების დროს ჩატოდების დროს შეგვიძლია ბურთი დავარდეს ერთხელ, ანუ ეგ ახლა სტანდარტული წესია, როგორც ტენისში. ერთხელ დავარდეს და ნუ ხოხდებით. თამაში არის 12-ამდე, მეგობრებო, მე და ნიკო არდი ვარ და გიო და ლევანი რა, ნახოთ რა მოვა. ჩემი ფეხით. ვარ, გიო ლევანა მარის. არა, ხოძი, თო, ხოძი არ მომა. ჩენი, ჩენი. ჰოპ, გარდია. რომ დაბოლოს და. ოი, ოი, ოი. კარი მე არა. თვალით მე იმინა, თვალით მინდო. არა, არა. ჩიჩი მოგიო. ადინო. პადაჩები, არა, პადაჩები მოგი. ხომ? აი რომ გესმინა, მო გაიგები. ეს მოგივლე. ჩვენ. მიდი, მიდი, მიდი. აი ხარ. თავ, თავ. ერთი. კი. გადაგი გისა, მე. ოპა შეკე. თავ მიო. აბა დაუშვა. იყო კი არა მიგეღო რა მიკოვოს და ეგრევე მინდოდა. ოჰ. ორ ორ როგორც გიო თამაში ხო რა? აი. რამდენი ჯერ შე?
მაგრამ თამაშობს ხაზზე რა. იმენა აფასე სტოპკა ვიდიო და აფსა ხოზე. არა, არ გოშემე შეზე. დიდი დიდი. შიქ. აი შენია. შენია? შენ შემოგიო? არ გიოპა. უთარჯე რა. ეს გიბა. ათი დავა თებეცრა. ჩვენ ჩვენ. უა მოუჩა. შენ. მეო, მეო. გენა სვალი თუ სა. Oh, my God.
იმენა უდარი დაგეს. დიო რა შემართებით იყო? ბოშემაშე ხო იქნება? ალბათ ნიკოლოზი გიჟია ძმაო. აი შეთამაშება მთავარია რა ძმებს შემოს. რა? ჩემი. ძალიან მაგარი იყო რა ეს დაძაბული кайხანი. სუპერ თამაშია ლევ. ჩარ ხიტო. ხანწაგეთ ხანწაგეთ ეს რა რა ფიტა. მეგობრებო, ცოტა ამოვიტყვით სული. ძალიან დავიღალე. გრეფეთბოლი ძალიან რაღაცა ემოციებში იყო. საუკეთესო იყო, მერაცი გრეფეთბოლი ძალიან დაძაბული იყო. უგმესი მადლობა გიოს. დიდი მადლობა. მადლობა. აი ამ ჩვენ ისე გამისწორდა, რომ ჯერ პირველ რიგში ბავშვობა გამახსენდა, თუ ამას გიყვიროდით და მართლა ანუ აი ერთი 10 წელი ნორმალურად ბურს არ შევხებივარ და ბავშვობა გამახსენდა. და იდას ბურც ყიდულობ. უეჭველი, ანუ მართლა ხვალ ვიყიდი ბურც, რომ ანუ იმდენად სწორი ფორმაა ერთ-ერთი კიდე განტვირთვის, რომ ჯიგრები ხართ, სუპერ საქმეს აკეთებს. დიდი მადლობა. და რავი, აი 10 მილიარდი გამომწერი, ძმაო და ცოტა ჩემთვისაც მიაკეთე. ცოტა გამოისროლეთ, ხო, არიქნება. უგმესი მადლობა. მოკლედ მეგობრებო, შეგახსენებ, ჩვენი სპონსორები არიან ჯასპორტი და ძმასვენ ნაცვალი კაბიზა. ყველა. აკავდით მეგობრებო სპორტით. ჯასაც ცხოვებას არაფერი არ ჯობია. ნაკლები ფაბჩი. ხო, ნაკლები ფაბჩი. რა თქმა უნდა, მეგობრებო, მასვენაცვალი გიოს არხი გიორგი ვარდუსამიძე აღწერაში YouTube არხი. უკლასნესი პოდკასტები. იო მამენ, იო მამენ. სამაგალითო კაცია, მოკლედ მეგობრებო, ქართულ YouTube-ში როგორ და გააკეთო პოდკასტი და უყოთ აი ამ კაცს. რა თქმა უნდა, ბიჭების არხების აღწერაში რა თქმა უნდა. ამით კი დაგემშვიდობებით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. გააკეთეთ ისე. Thank you.